ადგილიდან, რომელსაც მარტოვის აჭარაბეთ არენა ქვია, რომელიც 20000 მაყურებელს იტევს და რომელიც ისეთი წარმოუდგენელი აურა, რომ ნებისმიერ ყველაზე პრეტენზიულ გულშემატკივარსაც კიდე აქ მაყოფილებს. ეს არის ნამდვილი რაგბის ზეიმფე. საქართველოს იტალიას ხდება და აი ეს 20000 ადამიანი მე ვფიქრობ ეს რაღაცა კარგის მომწრე გახდება. რიცხობრივ უპირატესობაზე არც ერთ არც მეორე მხარეს ლაპარაკი არ არის, შეჯგუფებაა ცენტრში კარის წინ, ამიტომ უნდა მოველოდოთ სწორედ აი ამ ძიმე თამაშს, რაშიც იტალიელები კარგები ჩანან. გამოაქვს ბურთი, შეაცურა, შეაცურა, გადაგდიგო ჯაო, გაჯაო, უნდა თარშენო ჩათვალო პირდაპირ. აი აქ შენელება იქნება ძალიან კარგი, რომ ყველაფერი დავინახოთ. ბურთი აქვს, საეჭო, აი ხმე ძალიან ემოციურად განვიხილავ ამას. კონტროლს თითქოს კარგავსო, მაგრამ ჩატვალა! ჩატვალა! აბა, ემზადება დავითი სამისთვის. ამ ადგილზე ამას ვერც მიაღწევს ფაქტიურად იტალიელი და ეჭვი არავის ეპარებოდა! დავით ნინიაშვილი და თედო აბსენდაძე! ესეთი მომენტები იქნება. ეს კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, ეს იორი თამაში არ იქნება. აი წაიღო ჰალაფიჰი ბურთი, რანომერი ახალზელანდიური წარმომავლობის, რომელიც იტალიის ნაკრების თამაშია. დაუპირატესობა, ეს ძალიან ცუდია. აი აქ ბურძე, რომ ეს შეტევა მაინც გავაჩეროთ. უკან იყო აქ საჭირო აქ უნდა დავიჭიროთ. არა! ვაიმე. ძალიან მაგრაია რა. 19 წლის ტომაზო მენონჩელი. აქ კარგ წრეში მოვაციეთ იტალიელები, ჯარიმის უპირატესობა კი ქონდათ, მაგრამ აი ყველას აქ ქართველებს ექონდათ, რომ წინ თამაში იყო, გაჩერდნენ, ყურადღება მოვადუნეთ და მაშინვე გამოიყენეს. ამიტომ ეს მომენტი აღნიშნავს იმას, რომ ერთი წამ არ მოგცემს იტალიის ეროვნული ნაკრები ყურადღების და ძალიანაც კარგი. ჩვენ უნდა დავრჩეთ სულ ტონუსში. ამასობაში შემოვიდა ჭოიძე შალომამუკაშვილს, ტიპიურად ის სისხლიანი ადგილი გაუხდა ისევ და ალბათ სისხლის შეცვლა არის და დაბრუნდება. ლაი კი ხედავთ, გაიყვანეს ახლა გატეხილი თავით და შემოვა მალე შადრე დარწმუნებული ვარ. რაღაცნაირი ის აქვს, სულ ერთი და იგივე ადგილი რო უთხრა. აქილევსაც ჰქონდა სუსტი წერტი. ესე არის ალბათ თავი უთხრება ხოლმე და არა უშავს დაბრუნდება 10 წუთში და გააგრძელებს ბრძოლას, რა თქმა უნდა. ო, ეს კი იმას ნიშნავს, რომ ტაიმის მიწურულს იტალიელებს შანსი აქვს წინ გავიდნენ. გარანტირებული არა აქვთ, იმიტომ რომ კარამდე 40 მეტრია, თუმცა კი პირდაპირ არის კარის და შეიძლება მეტი ალბათობა მივცეთ სწორედ ზუსტ დარტყმას. არ ვიცი, შევხედოთ, დაუთმოთ ასპარეზი ტომაზო ალანს. გაიტანა 13-12 ხდება ანგარიში. სუფთა ურთაბრძოლა იყო და არაფერი აქ ითხოვდნენ იტალიელები ჯარიმას, თუმცა არაფერი დასაჯარიმებელი აქ არ იყო და საბრძოლოს დაარტყავს, რა თქმა უნდა, აქ დავით ნინიაშვილი ადგილზე იქნება, მაგრამ ამ შემთხვევაში წრეხშია და არა, ნუ არ ვიცი და შეიძლება თვითონ გააკეთოს ყველაფერი. წავიდა. გასაკეთებს დავით ნინიაშვილი. ცოტა დარჩა. ბიჭებო, ცოტა დარჩა. ეს არის ჯარიმა, რა თქმა უნდა. ოდია. არა, ჯერ არა ცოტა გადაიდოლელო, მაგრამ იქნება. გული მიგზრებს რომ იქნება. თვითო შეუძებს დავით ნინიაშვილი ხო. ბენეფიცია. იყო საჭირო. აბურთი მოხსნა ჰაერში უკაცრავად, ახლა კიდე იუც მომენტი მისგან დაწი და თვითონვე არა! ცედო დუბლი! დავით ნინიაშვილის ასისტი. ბრავო! სასაულები ხდება. სასაულებს აღდენენ ბიჭები. დავით ნინიაშვილი ეთერში, მეგობრებო. და თედო აბჟანდაძე. აღდება. I just need you to check the number, Eric. როგორი საჭირო ლელო იყო, როგორი საჭირო იყო ზუსტად აი ამის. ეგ არის, წავიდა. შეგვიძლია გავაგზავნო. ბრავო. ედუ აბჟანდაძის დუბლი. მინი
აი ახლა გამოჩნდა რომ ჰალაფიხის კონია თურმე ყვითელი ბარათი უბრალოდ ეს ჩვენ თვალსა და ხელშუა გაიპარა 36-მეთე წუთზე პირველი ტაიმის მიწურულს ეტყობა ლელოს დროს და გელა აფრასიძე შემოდის გავიდა ფანტასტიკური ცხრანომერი რომელმაც გამოაცხო ერთი ლელო ესე რომ თქვა და შემოვიდა არანაკლებ ფანტასტიკური ცხრანომერი რომელიც ტოპ 15-ის ფრანგეთის ჩემპიონი ახლად გამომწვარი ნახევარ ფინალში ტაქტიურად მან გაიმარჯვა 2:55 მეტრიანი ჯარიმა გაიტანა საფრანგეთის ტოპ 15-ის ნახევარფინალში და გაიყვანა ფინალში გუნდი და შემდეგ ფინალშიც კარგად ითამაშა ძალიან შეცვლა შემოვიდა გაისტორა მიზანი და ცხაობა ისევ ექსიკულა 22:16 საქართველოს ნაკრებმა აღადგინა პირველი ტაიმის ცხაობა აი ხა გელამეს თუ გაიტანა გავალ წინ ეხლა ვარ 9 ქულით. რაც იმას ნიშნავს, რომ იტალიას გარდასახული ლეოც კი არ ეყოფა. ძალიან მნიშვნელოვანი დარტყმა აქვს. უდავო, უდავო და გავისუსებ. ანძილი კარგია? გარბისი შემოდის მოედანზე, მაგრამ კარში უკავს ალანი. ასკვენა არის მოედანზე. ტელემაყურებლებს ალბათ ესმით გამაყრუებელი და ნერვიულობა ეტყობა კომაზოალს. მაგრამ ეს არ მოქმედებს დარტყმას. რა თქმა უნდა დაგვაჩქარებს, ეხა დროს ეს მოგება სიჩავს ოღონდ გატან, ოღონდ გატანა უნდა. Fox off please. დროგაჩერა არაჩერებენ არაჩერებენ არ გააჩეროთ ჩარტით ჩვენთან სხვა დრო არის ნაჩვენები მოედნის ეკრანზე სხვა დრო არის ნაჩვენები ჩვენი დრო უსწრებს 1 წუთით იმედია ჩვენი დრო არის სწორი და მართალი რა ხდება მეგობრებო რა ხდება ესელაძე დაიჭერე რა თქმა უნდა და დამთავრდა გავიმარჯვე ეგარი ეგარი პირველი დონის გუნდი დავამარცხეთ იტალია დავამარცხეთ იტალია დავამარცხეთ ეს უდიდესი განაცხადი არის იმისთვის რომ ჩვენ წავიდეთ წინ ხოჩახ ბიჭებ ხოჩახ ყველას ვის ამყოფის ორგანიზება გააკეთა სტავს და რა თქმა უნდა მაყურებელს და ბიჭებს გაუმარჯოთ ვენესუელა რამდენს დავლევთ დღეს აე ვენესუელები ბიჭებო ოჩა ოჩა შესანიშნავი ვეფიქრო დაგეგმილიც კარგი იყო მატჩი და შესრულებული არ დავიწყეთ ჩირგვიდან არ დავიწყეთ თამაში თავიდანვე აქ თამამად დავიწყეთ მე რა რომ ჩვენზე უკეთეს გუნდად ითვლება გავედით ვიბრძოლეთ ვითამაშეთ რაც დავარია და მოვიგებ ბრავო გილოცავთ ყველას